Საპროტესტო აქცია კონტროლის პალატასთან დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაციამ დღეს მაკონტროლებელი უწყების წინ საპარლამენტო არჩევნების ობიექტურად ჩატარება მოითხოვა. აქციის მონაწილეების თქმით, პალატა ხელისუფლების მიერ მართული ორგანოა, რომელიც ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარებაში ხელს უშლის. ასოციაციის წევრი სტუდენტები ქართული ოცნების დაკავებულ აქტივისტებს სოლიდარობას უცხადებენ და დაუყოვნებლივ მათ გათავისუფლებას ითხოვენ. ახალგაზრდებს მიგვაჩნია, რომ სწორედ კონტროლის პალატა არის ნაციონალური მოძრაობის გავლენის ქვეშ, იქნა გამომდინარე, რომ ის კანონით გათვალისწინებული რეგულაციები, რომლებიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, მიმართულია ერთი კონკრეტული პოლიტიკური ბლოკის წინააღმდეგ, ეს არის ქართული ოცნება. ეს არის ჩვენი პროტესტის მიზანი, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს. თუ ერთისთვის კანონია, არ უნდა ხდებოდეს პრივილეგია, იმით უმეტეს სახელისუფლებო პარტიის მიმართ.